საშობაო არდადეგები საქართველოს საჯარო სკოლებში 29 დეკემბერს დაიწყება და 16 იანვარს დასრულდება. სკოლამდე სააღმზრდელო დაწესებულებებში კი 2 დღით ადრე დაისვენებენ. რა შეეხება კერძო სკოლებს, ზამთრის არდადეგებს თავიანთი აკადემიური კალენდრის მიხედვით განსაზღვრავენ. 2022-2023 სასწავლო წლის საშობაო არდადეგები დაიწყება 30 დეკემბერს. Ანუ სწავლა სრულდება 29 დეკემბერს და განახლდება 16 იანვარს, რადგან 15 არის კვირა დღე. შეძლებენ მოსწავლეები ამ პერიოდში რომ დაესწრონ საახალწლო ღონისძიებებს და ზამთარი გაატარონ ძალიან მხიარულად და შეხვდნენ უკვე დასვენებულები ახალ სასწავლო წელს, მეორე სემესტრს. ზამთრის არდადეგები წელს საბავშვო ბაღებში დაიწყება 27 დეკემბრიდან, ანუ ბოლო დღე იქნება 26 დეკემბერი და სწავლა განახლდება 16 იანვრიდან და ეს პერიოდი სადღაც გამოდის 2 კვირაზე მეტი, 3 კვირამდე გაგრძელდება არდადეგები საბავშვო ბაღებში წელს გურჯაანის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე.